შეიძლება ესე იგი ერთი პატარა თითქოს ერთი შეხედვით არაფრის მომცემი შემთხვევა ან ერთი უბრალო ნივთი ან ერთი უბრალო ცხოველი აღმოჩნდეს ძალიან დიდი ბოროტების შემაკავებელი. და ამაში რა ფილოსოფია დევს, ახლა მოგიყვებით. მე გავიცანი ერთი ბირმელი ადამიანი, რომელმაც მომიყვა თავისი ესე იგი წინაპრების ისტორია, თუმცა ეს ისტორია საინტერესო იყო რაღაცა კონტექსტში. და ეს კონტექსტი იყო ესეთი რა, მოკლედ ეს კაცი მეუბნება, რომ რაღაცა თვითონ ეს რაღაცა ვაჯრაიანას სკოლის მიმდევარი იყო და ამბობდა, რომ ჩვენი ოჯახიო, მოკლედ ბუდიზმსო არ მისდევდა არასოდესო. ჩვენთან არც ინდუიზმი არ იყო უფრო პოპულარული, იმ სოფელში სადაც ჩემი წინაპრები დაიბადნენ, პოპულარული იყო ისლამი და ჩემი ოჯახიც ისლამს მისდევდაო და როცა იაპონელები შეიჭრნენ ბირმაში თურმე ძალიან სასტიკად ექცეოდნენ მოკლედ ადგილობრივებს. ეს ცნობილი ფაქტია და მისი ოჯახის ეს წინაპარი ბაბუა გადარჩენილა ნახეთ რა ლოგიკით, როგორი ცხოვრებისეული ლოგიკით, რომელიც შეიძლება საინტერესო იყოს ვიღაცისთვის. ეს კაცი ყოფილა სპილოს მწვრთნელი და ყველა მიცის, რომ სპილოს მწვრთნელები სპილოსთან ერთად იზრდებიან. მე ნეპალში ვიმოგზაურე ბოლოს, იქ ვნახე, ჩემი თვალით ეს როგორც არის, რაღაც 2 წლიდან მოკლედ სპილოსთან ერთად იზრდება ადამიანი და შესისხორცებული ამ სპილოს და მათ ერთმანეთის რაღაცნაირად ესმით რა. აი რაღაცა თითქოს ერთი მთლიანობა არის სპილო და მისი მწვრთნელი. და როცა იაპონელები შემოვიდნენ ამ ხალხს სასტიკად რო ექცეოდნენ და რო ჟუჟავდნენ ძალიან ბევრი ბირმელი გაიქცა თავისი ადგილიდან, მაგრამ ვიღაცები დარჩნენ თურმე და ერთ-ერთი მათგანი, ვინც დარჩა ამ ბოროტების წინააღმდეგ და თქვა რომ მე არ ვარ ის, ვინც უნდა გაიქცეს, მე ვარ ის, ვინც ამ ბოროტებას უნდა დახვდეს ადგილზე, რადგან ეს ჩემი სამშობლოა და მე შემიძლია წინააღმდეგი ამ ბოროტებას. ყოფილა ეს ერთ-ერთი ბირმელი კაცი, რომელიც იყო, ნუ აი რა ვიცი, აი დაახლოებით მეტრა და 52 სანტიმეტრი პირობითად რა. იმ რეგიონში ზოგადად ძალიან ტანმორჩილი ხალხი ცხოვრობს, მაგრამ ფოტო ქონდა ამ კაცის, ამ ადამიანს, ვისაც მე ვლაპარაკობ და ნუ აშკარად ძალიან ტანმორჩილი ჩია კაცი, აი ეს სიტყვა უხდება, ჩია ადამიანი იყო. და ამ ჩია კაცმა უცბად თქვა, რომ მე უნდა შევებრძოლო ამ დიდ იმპერიას და მე ჩემი რაღაცა მოვალეობა მაქვს და ვხედავ ჩემს ადგილს იქ, სადაც ვარ. არ დატოვა ეს თავისი ადგილი და დაელოდა იაპონელებს. რომლებიც შემოვიდნენ ამ სოფელში, საშინელებები დაატრიალეს, მაგრამ ეს კაცი და მისი ოჯახი გადარჩა და გადარჩა უცნაურად და რითი ნახეთ, იაპონელები, როდესაც ამ გზებს აკეთებდნენ, მოკლედ ამ რთულ კლიმატურ ვითარებაში უწევდათ გადაადგილება, გზების ასაშენებლად მათ სჭირდებოდათ ესეთი ძლიერი სპეციფიკური ვთქვათ სამუშაო ინსტრუმენტი და ეს ინსტრუმენტი იყო სპილო. ხოლო სპილოებს შეეძლოთ დიდი, ვთქვათ, ხეების გადაადგილება, გადმოადგილება, იმიტომ რომ იქ ტექნიკის მუშაობა შეუძლებელი იყო. მაგრამ სპილოს ისინი ვერ გამოიყენებდნენ სპილოს პატრონის გარეშე. თუ შენ სპილო გჭირდებოდა, მისი პატრონი ცოცხალი უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ პატრონის გარეშე სპილო უბრალოდ შეუძლებელია რომ დაიბორჩილო, იმიტომ რომ სპილოს ესეთ თვისება ქონია, რომ ის ემორჩილება ერთ პატრონს და იმ ერთს მიყვება ასე ვთქვათ და შესაბამისად რაც არ უნდა დიდი ძლიერი იმპერია ყოფილიყავი. იმ მომენტში სპილოს გარეშე ვერაფერს გააკეთებდი და შესაბამისად ვერაფერს გააკეთებდი სპილოს პატრონის გამოუყენებლად. და ასეთი უცნაური რაღაცა მოხდა მაშინ, რომ ამ ჩიაკაცმა რა თქმა უნდა შეიძლება ის იმპერია ვერ შეაჩერა ესე პირდაპირ მნიშვნელობით, მაგრამ მან თავისი ადგილი, თავისი როლი, თავისი მნიშვნელობა იპოვა იმ სიტუაციაში. ის პიროვნულად ალბათ მე ვფიქრობ, რომ არა მხოლოდ ფიზიკურად, არამედ პიროვნულადაც გადარჩა, რადგან დაძლია ყველაზე მთავარი რაც მას ჰქონდა და ეს მთავარი ალბათ მისთვის იყო შიში.